შიდა ქართლისა და მცხეთა მთიანეთის საოლქო პროკურატურამ ჟურნალისტ გელა მთივლიშვილის დაკავების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. ჟურნალისტი დაკითხვაზე დღეს საღამოს გორის პროკურატურაშია დაბარებული საქმეს გამომძიებელი ნიკა პაპაშვილი იძიებს. საქმე აღძრულია სისხლის სამართლის კოდექსის 173-ე მუხლით, რაც მოხელის არ მასთან გათანაბრებული პირის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებას გულისხმობს. გელა მთივლიშვილი თიანეთის პოლიციამ 20 მაისს დააკავა, მას ფოტოკამერა წაართვეს და გადაღებული მასალის წაშლა მოთხოვეს. თიანეთის პოლიციაში ჟურნალისტ ფიზიკურად გაუსწორდნენ და სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენეს, რის გამოც შემდეგ ის თიანეთის საავადმყოფოში მოათავსეს.